ერთი ჩაკეტილი სოფელი 1017 დადასტურებული შემთხვევა და 917 გამოჯამრთელებული. ასეთი COVID-19-ის დღევანდელი ქართული ქრონიკა მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან შედარების მონაცემების საგანგაშო არ არის, მაგრამ როგორც სპეციალისტები საუბრობენ, ეპიდვითარება საყურადღებოა. ვიდრე ყოველდღიურ მონაცემებში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა დადასტურებულ შემთხვევებს არ აღემატება, ვითარება მუდმივი კონტროლის ქვეშ უნდა იყოს. ამ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, მოსახლეობის როლი კვლავ მნიშვნელოვანია, რაც რეკომენდაციების გათვალისწინებასა და სიფრთხილეს გულისხმობს. ეს მონაცემებს 13 ახალი შემთხვევა დაემატა, მათგან ერთის წყარო უცნობია. ლევან მორჩიაშვილი განაცხადებს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, გისმენთ. ახალი კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების რიცხვი განკურნებულებს ისევ აჭარბებს, ეს კი იმას ნიშნავს, რომ COVID-19-ის დინამიკა საქართველოში კვლავ საყურადღებოა, თუმცა აღსანიშნავია, რომ ვითარება საგანგაშო ჯერჯერობით არ არის. ეპიდ სიტუაციის მართვის მიზნით სპეციალისტები მოქალაქეებს კიდევ ერთხელ აფრთხილებენ, დაიცვან რეკომენდაციები იმისთვის, რომ ქვეყანა მოხსნილ შეზღუდვებს თავიდან არ დაუბრუნდეს. 13 ინფიცირებული და 5 გამოჯამრთელებული, ასეთია 25 ივლისის COVID სტატისტიკა. დღევანდელ მონაცემებში დაავადებულთა რიცხვი ორნიშნაა და განკურნებულებს მკვეთრად აღემატება. COVID დადებითი ახალი პაციენტებიდან კი ერთის ინფიცირების წყაროს ამდრომდე ეპიდემიოლოგები იკვლევენ. დაუდგენელი ისტორიის პაციენტები ქვეყანაში უკვე 10-ზე მეტია. წითელ ზონად გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელი ყარაჯალარი რჩება, რომლის მოსახლეობა უკვე ცხოვრების ჩაკეტილ რეჟიმში მეორე დღეა უწევს. ეპიდემიოლოგები ამ რეგიონში აქტიურად მუშაობენ იმისთვის, რომ ადგილობრივები გამოიკვლიონ. მათი ნაწილი კი ამდრომდე სიცოცხლისთვის საშიში დაავადებების არსებობა სკეპტიკურად უყურებს, თუმცა უფრო დიდი ნაწილი უკვე თავად გამოთქვამს სურვილს ახალ კორონავირუსზე PCR ტესტირება ჩაიტაროს. უკვე მეორე დღეა გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ყარაჯალარის მოსახლეობა ჩაკეტილ რეჟიმში უწევს ცხოვრება. მიუხედავად იმისა, რომ ზომები გამკაცრებულია, ადგილობრივებს სამეურნეო საქმიანობაში პრობლემები არ ექმნებათ. ეპიდემიოლოგებთან ერთად სიტუაცია სამართალდამცველებიც აკონტროლებენ. ამ დროისთვის მუნიციპალიტეტის მასშტაბით ასობით მოქალაქეს COVID-19-ზე ამოწმებენ. ერთი მუშაობდა ახთაკლიაში და გამარჯვებაში, რომელიც ბოლო დადასტურებული შემთხვევების კონტაქტებზე მუშაობდნენ, ასე ვთქვათ. სამი ჯგუფი მუშაობს უშუალოდ ყარაჯალარში, ამ წუთასაც გრძელდება ტესტირების პროცესი. მე გაკეთებული მაქ ორჯერ კორონავირუსის ანალიზი, ვარყოფითი მოვიდა, მაგრამ რაც სოფეში ნახეთ, რომ არავის არ ჯერა, რომ კორონავირუსი არის. მეუბნებიან, რომ დღეს მოვლენ ტესტზე და ჩვენ ველოდებით ყველა მზად ვართ, რომ ტესტზე ვიაროთ. საქართველოში COVID-19-ის დინამიკა კვლავ საყურადღებოა, დადასტურებული შემთხვევების რიცხვი განკურნებულებს ისევ აჭარბებს. ეპიდ სიტუაციის მართვის მიზნით სპეციალისტები მოქალაქეებს კიდევ ერთხელ აფრთხილებენ, დაიცვან რეკომენდაციები იმისთვის, რომ ქვეყანა მოხსნილ შეზღუდვებს არ დაუბრუნდეს. ჩვენს ქვეყანაში ჩვენ შეზღუდვები არ მოგვიხსნია, ჩვენ შეზღუდვები შევასუსტეთ და დღემდე გვაქვს რეგულაცია, რომ უნდა გაგრძელდეს აი ეს შეზღუდვები, სანამ არ იქნება მიღწეული ალბათ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში უმნიშვნელოდ მატება დაავადებების ახალი შემთხვევის. ირკვევა, რომ ინფიცირებულებს შორის ორი სამედიცინო პერსონალია, სამი ლილოს ბაზრობაზე დასაქმებული. ხუთი შემთხვევა იმპორტირებულია, მათ შორის ოთხი სატვირთო ავტომობილის მძღოლია. ერთი პაციენტი COVID დადებითის კონტაქტია, ერთი დაინფიცირებული გაჩიანის კლასტერს უკავშირდება, ერთის დაავადების ისტორია კი ამდრომდე უცნობია. ოთხი ეპიდემიოლოგიური ჯგუფი უკვე მეორე დღეა ლილოს ბაზრობაზე დასაქმებულებს COVID-19-ზე იკვლევს. ამის საჭიროება კი მას შემდეგ გახდა აუცილებელი, რაც გაირკვა, რომ ინფიცირებულების ნაწილი სწორედ ამ ტერიტორიაზე მუშაობდა. ბიოლოგიური მასალა უკვე 800-ზე მეტ ადამიანს აუღეს. ლილოს ბაზრობაზე ჯამში 6000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. მიმდინარეობს ინტენსიური ტესტირება და უკვე 4 ბრიგადა მუშაობს. შესაბამისად, ალბათ რამოდენიმე დღეში მოვიცავთ მთლიანად ხელ მეწარმეთა რიცხვს. ყველანაირად ხელს უწყობთ ეპიდემიოლოგიურ სამსახურს, რომლის 4 ბრიგადა მუშაობს დღესდღეობით. ისევ გამკაცრებული იყო დღეს, ისევ მუშაობდა იმ სამივე სტრუქტურის მიერ დაკომპლექტებული ჯგუფები და სულ ახლახანს მორჩნენ და გავიდნენ და ანალიზ ეგენიც გააკეთებენ. დაფიქსირდა, მაგრამ ლილოს ბაზრობა ძალიან დიდია და ერთი მაღაზიის გულისთვის მთელ ბაზრობას ხო ვერ დაკეტავენ. ამიტომ ჯობია რეგულაციები დავიცვათ. საუცილებელია. ნუ რა შეიძლება მაქსიმალურად გამოიდიცოს და მინიმალურ დონემდე დავიდეს რისკები, რასაც შეიცავს ეს COVID-19. ამ დროის მონაცემებით COVID ცენტრებსა და კლინიკებში 222 COVID დადებითი განაგრძობს მკურნალობას.